დაიდგა ქვეყანასა შინა დიდი ყადაღიანობა და მოისრა ანტენანი ურიცხვნი და სიტყვასა თავისუფალსაც დევნიდნენ ვითარსა შლეგნი. ეს ამ დღეებში წავიკითხე, ესეთი ხუმრობა იყო ფეისბუქში და მე მგონი მრავალმხრივ გასათვალისწინებელი ხუმრობაა. Да, როდესაც ადამიანები ხუმრობენ, ესეთ თემებზე იწყება ხუმრობა, მე ფიქრობ ეს დიდი ყურადღებათ მისაქცევია ხელისუფლებიდან, ამას გვაჩვენებს ისტორიული გამოცდილება. საღამოშიდობისა მე მგონი ნათელი არის, რასთან დაკავშირებითაც არის შეკრებილი დღევანდელი კონსილიუმი და ჩვენი კონსილიუმის წევრები არიან ლაშა ტუღუში და ნინო ზურიაშვილი, მე ფიქრობ მათ არ ჭირდებათ განსაკუთრებული წარდგენა, მათ იცნობ საზოგადოება და მით უმეტეს ამ თემასთან დაკავშირებით მათ ძალიან, ესე ვთქვა, ძალიან მნიშვნელოვანი პოზიცია უკავიათ და მე ფიქრობ, რომ გამოხატავენ საზოგადოების ინტერესებს და სწორედ ამაზე ვისაუბრეთ დღეს ჩვენ. მე მინდა საუბარი დავიწყო, ლაშა მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ჩვენ მესამე გადაცემას ჩვენაც გავდივართ ეთერში და მინდა ამასთან დაკავშირებით გვითხრა, როდესაც ჩვენ ესე ვთქვა, რითყვე ჩვენი ყოფით შეწუხებულმა ჩვენმა თანამემამულეებმა გადაწყვიტეს, რომ შეაგროვონ ესე იგი ფული და გვიყიდონ სატელიტური ანტენები, მე ფიქრობ, რომ მათ ესე ვთქვა, ჩათვალეს, რომ ჩვენ ეს გვჭირდება ძალიან. ხელისუფლება თვლის, რომ ჩვენ ამის გარეშე ციოლეს გავალთ. მათ მიაჩნიათ, რომ ეს აუცილებელია. აი შენ როგორ ფიქრობ? Ну, მე დავამატებდი, ირხეოდნენ ანტენები, ვითარცა ლეწამი ქართაგან ერთად. კარგად. სხვაში საკაწერია, რომ მომავლის მატიანე ესე დაწერსო ამ პერიოდის შესახებ და თეფშები ხარა ესეც იყო. აა, ზაა ცოტა ხანდახან გეცინება ადამიანს ესეთ რაღაცებზე, მაგრამ ბედურება ის არის, რომ სასაცილო ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ ამ დროს რასთან გვაქვს საქმე? საქმე გვაქვს იმასთან, რომ არსებობენ ადამიანები, საქართველოს მოქალაქეები, რომელთაც აი ამ ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე ჩვენი ქვეყნის განვითარების, მეგულისხმობ არჩევნებს, არ აქვს საშუალება უყურონ სხვადასხვა არხს, მიიღო მრავალფეროვანი ინფორმაცია, განსხვავებული ხედვები, უყურონ დისკუსიებს, დებატებს და არსებობს ესეთი ქვეყანა, ეს არის საქართველო, სადაც არის პრეზიდენტი, რომელიც წყვეტს, ვინ უყუროს ხუთ არხს და ვინ უყუროს ორ არხს, ვის აქვს უფლება და ეს დაყოფა რის მიხედვით არის? ვიღაც ცხოვრობს სოფლად და არ აქვს უფლება უყუროს, იმიტომ რომ მას რაღაც რაციონალური მიზნები აქვს, რომ ურჩევნია სოფელში რაღაც მოიგოს არჩევნები და აი ეს არის ძალიან ესეთი სუსხავი სახე დღევანდელი ჩვენი რეალობა. თუმცა ქალაქშიც რამდენიმე ინდენია. ქალაქშიც არის ხო, მაგრამ ქალაქში უფრო მეტი შესაძლებლობებია ვიდრე სოფელში, იმიტომ სოფელში ძალიან აღმაშფოთებელია მართალი კითხვა, ვასიკო ეს ამბავი, იმიტომ რომ არ შეიძლება ადამიანი ქვეყნის ხელმძღვანელობა ზოგადად და მათ შორის პრეზიდენტიც ასეთნაირად, ასე დამამცირებლად უყურებდეს მისი ქვეყნის მოქალაქეებს. და ის ფაქტი, სხვათაშორის, როდესაც უცხოეთში ცხოვრებმა ჩვენმა მოქალაქეებმა თუ არამოქალაქე ჩვენმა თანამემამულეებმა გადაწყვიტეს, რომ დაეხმარონ ხალხს, შეაგროვონ ანტენები და დაურიგონ იმათ, ვისაც არ აქვს დღეს საშუალება, ხო? სახელმწიფოს გადავცემთ თუ ბერავდანაცაც წავიკითხეს? ხო, სახელმწიფო და არიგეთ თუ სახელმწიფო. კი ბატონო, მაგრამ ნუ გამოდის მე რომ მავანი, ნუ ესე თქვა დეპუტატი, მაგალითად ბატონო დავით დარჩიაშო, იმას თქვა, რომ შესაძლოაო, მე წავიკითხე ისი კომენტარი, ისინი იყვნენ რომელიღაცა პარტიის წარმომადგენლებიო და აქაცო, ნუ ესე თქვა, მოსყიდვასთან გვაქვს საქმე და ასე შემდეგ. ხო, ეცით რა არის, მე მართალი გითხრათ, არ მინდა არანაირი ესეთი საუბარი, მინდა სერიოზულად ვილაპარაკოთ ამ საკითხზე და არ მიცეთ ამას რა სხვა ტიპის კვალიფიკაციები. მაგრამ, ნუ სად როგორ შეიძლება ყველგან ეჩვენებოდეთ და ელანდებოდეთ რაღაცა ხელი და ყველგან ელანდებოდეთ? ხო, არ გავსახლეს ვითარებას, რომ პირდაპირ თქვათ, რომ აქ თეფშის დარიგება უფრო აწუხებთ ვიდრე ვიღაც პარტიის მოსყიდვის თემა, იმიტომ რომ როცა ახლა ამობენ ეს მიგრანტები ჩვენი, რომ ხელისუფლებას გადავცემ და მათ დაარიგო, როგორ იქნება? ხო არის ეს, რომ ნაკლები თეფში მეტი სარგებელი ხელისუფლებას?
კი, ეგრეა. ეხლა საქმე რა არის, ცით ისე რომ ვთქვათ, ხომ? სამართლებრივი ლოგიკა, სამართლებრივი ესეთი ლოგიკა და ნამდვილად არ არის აქ, იმიტომ რომ ძალიან ადვილად დასანახი არის ის, რომ ამ შემთხვევაში, როდესაც თქვათ, მაესტრო არიგებდა თეფშებს, აპირებდა დარიგებას თეფშების, რაღაცა რამდენიმე დაარიგა, აქ არ არსებობს იურიდიულად, არ არსებობს არანაირი კანონ დარღვევა. აი, როგორადაც არ უნდა მიუდგე, ვერ მოძებნი ვერაფერს, რომელიც და იმიტომ რომ ბუნება შეუძლებელი არსებობს აქ. ანუ მაესტრო ამურჩევნოს ვერ მოისყიდის. Ну, ბუნებრივი არ არის საარჩევნო მიზნების მქონე სუბიექტი არ არის მაესტრო. გარდა ამისა, ყადაღის დადებისას პროკურორმაც, მოსამართლემაც დაარღვია კანონი, იმიტომ რომ ძალიან გასაგებენაზე წერია იმ მუხში, 151 მუხლია, მე მაინც მინდა ორიოდე სიტყვა გითხრათ, იქ წერია, რომ თუ არსებობს ბრალდებული, მოუთარგმნოთ ეს მუხლი, ან ბრალდებულს შეიძლება დაუყადაღონ ქონება, ან ბრალდებულთან დაკავშირებულ პირს, რომელიც პირდა. ამ საქმეში, არც გლობალის, არც სხვა საქმეში, სადაც არსებობს, თქვათ, ეს ანტენების თემა, არ არსებობს ესეთი რამ, ბრალდებული არ არის ფიზიკურად შესაბამისად. ვერანაირად ვერ გამოიყენებდნენ წესით ამ უხს. და ეხლა რო კითხულობთ ამ სასამართლოს რაღაც გადა, ხო, რა თქმა უნდა, ყადაღის უფლება არ აქვს, იმიტომ რომ აბსოლუტურად ლოგიკური არ შეიძლება ყადაღის უფლება ქონდეს. ყადაღა რა არის, რომ დაუშვათ მოიპარე ქონება და ქონება იპოვეს და ნუ ამას აყადა. ან და დანაშაული ჩაიდინე, ბრალი წაგიყენეს, ფიქრობენ რომ დანაშაული ჩაიდინე და რო არ გაიქცე ქონება, არ გაყიდო რაღაცა, არქნა, ნუ ამისათვის იყენებენ ამ ინსტრუმენტს, როგორც ყადაღს, მაგრამ ეხა ისე არაფერი თუ არ არის. თქვათ, გინდა შეიძლება აღზრული რაღაც საქმე, მაგრამ კონკრეტული, ასე თქვათ, ბრალდებული თუ არ არსებობს, ეს სახელმწიფო შეზღუდულია თავის მოქმედებაში, მას არ აქვს უფლება, როგორც უნდა ისე და ვიღაცებს ქონება გაუჩეროს და არაფერს ვამბობ, რომ საკუთრების უფლება ერღვევა ბიზნესია მოუზაბოს, ხო ეს, და ადამიანებმა ჩადეს ფული, შენ ამ ქონებას უჩერებ და აყადავ. გინდა გახსოვთ, ხო, წინა ისტორია, როდესაც დიდი ამბები იყო. და ინფორმაციის გავრცელების ხარხნებს უაჩერებდნენ, ხო, გახსოვთ, და საწარმოებს რო იქ რო უჩერებ და მე ახლა ერთი ამბავი და გააკოტრეს კომპანიები, ხო, გახსოვთ, იმიტომ რომ შემოწმებაო და უნდა რაღაც თავისთვის კომფორტში. ეხლაც ეგეთი დაახოთ ეგეთი სიტუაცია. ერთი ინტერესაც მე ერთი სიტყვა გითხო და მე გავაგზავნე. ა ჩვენ არ ვართ იმ დარც გათვალისწინების ფორმატი არის თვალისწინებს უნდა თავის მოტყუებაზე სულიად ნათელია რომ თითოეული თებში არის ფაქტობრივად თითო აი ეს უფრთხილდებია თითო საერთო საარჩევნო ხმა იყოს და ნუ შეიძლება ინფორმირებული თითოეული თებში არის სავარაუდოდ 3-4 ინფორმირებული მოქალაქე არა ეხლა ერთი მაინტერესებს აი ლაშა კანონზე ამბობდა კი ბატონო თქვა კანონ დარღვევა ჩაედინეს თქვა დარღვიეს ვინ შემოიტანეს შემდეგ აი ლაშაც ჩვენ უყურებდით იქ ეს პრომოაქცია იყო არ იგდებოდა ეხლა ეს თებშები არის დაკარგებული ალაგია საწყობში და სახელმწიფოსი ამას ებატება რომ ემიგრანტებიც შეუბნებიან ჩვენი თანამამები მოგცემთ ამ თებშებს ეხლა ორი გზა არსებობს მე შეხედავ ერთი ეს თებშები დაამტრიონ და ან ჯართად გადაადნონ და მე მეტის არგებელი ესე ვთქვათ ხალხს ამით მიუტანონ ამ ჯართეთ ან მეორეა რომ სახელმწიფო დაალიგოს და თუ სახელმწიფო არიგებდა სასუქს თუ სახელმწიფო არიგებდა საწვავს რაღაც ვაუჩერებს ხო შეიძლება რომ ის მოსახლეობა 21 საუკუნეში დაურიგოს ეს თემში ამაზე აპასუხს გეუბნებიათ თქვენ ბოლაპარაკებებში ხართ განუსყვეთლივ და იმიტომ ამბობ დაკადაღებული თემშები რომ სახელმწიფო დაურიგოს მოსახლეობას რამე ხო უნდა იყოს ამ თემშებს სუსტად ვიცი რომ არსებობს მესამე გზაც, მარტო ეს ორი გზა არ არის, რომ ის თეფშები სამუდამოდ დარჩეს საწყობში. და ეს ასე იქნება კარგა ხანს, ვიდრე ჩვენი ხელისუფლება იქნება ისევ ხელისუფლებაში. იმიტომ რომ ეს გველეშაპი წყალზე იქნება, სამ გველეშაპი იქნება. კი. ვიდრე იმიტომ რომ მოიხსენებათ რამდენი ფული ხარჯება, ასე ვთქვათ, რუსთავი ორის ამ ნაციონალ მარტო პირველი არხი ავიღოთ, ხო? წელიწადში წელს მგონი 28 მილიონი ლარი მიიღო თუ რაღაცა დავა შეგიძლიათ შემისწოროთ თუ რამე ოდნავ შემეშალა. ამასთან არ ვიცით, მაგრამ ვიცით რომ ამაზე ნაკლები არა, ბევრად ნაკლები არ იქნება სავარაუდოდ, იმიტომ რომ პროდუქტიდან გამომდინარე შემიძლია მიჩელო, ასეთივე ბევრი ფული იხარჯება რუსთავი ორის არსებობაში და არანაკლები იხარჯება იმედის არსებობაში და ჩვენ ვიცით რომ ესენი არის პროპაგანდისტული ტელევიზიები, ყველა კვლევით დადასტურებული არის პროსახელისუფლებოა ისინი და მათ
რომ იფუნქციონირონ, მათთან რომ რეკლამა მივიდეს, ამაში სახელმწიფოს ხელი ურევია და სახელმწიფო ამაზე ზრუნავს და ძალისხმევას იღებს იმისათვის, რომ მათი ასე ვთქვათ, იარსებონ. და მათი მიზანი რა არის, ხო? მათი მიზანი არის ნათელი, რომ შექმნან რაღაცა ერთგვარი კვებონ პროპაგანდით. არსებობს ეს საინფორმაციო ბლოკადა. ამ ბლოკადის გარღვევაზეა ეხა საუბარი, სხვა არაფერი. ანუ ეს არის ბლოკადა, რომელიც ასე იგი დაინაღმა, გაიჟღენთა პროპაგანდით და ეხლა ამისი წარმოიდგინეთ რამდენი ცუდი შედეგი, ცუდი ბჭყალებში, ანუ დაუშვათ ხელისუფლების კუთხით ცუდი შეიძლება მოიტანოს აი ამ ბლოკადის გარღვევა. ერთი ცუდი შედეგი რომ ბაბატია ბლოკადასა უნდა. აი ცნობილი კადრი გულაჩვილებული პრეზიდენტი ჩვენ ნახეთ როცა მიბრძანა იმ ქალბატონთან ბოდიშის მოსახსნელად თუ ისე ვთქვათ. ეს გადასცეს ნაციონალურ არხებმა? ეს არ გადასცეს ნაციონალურმა არხებმა, მაგრამ არა, თუ ესეთი კარგი საქციელი ჩაიდინა, რომ უნდა გადაეცათ ეს ნაციონალურ არხებს. აა ზუსტად არ ვიცი ეს გადასცეს თუ არა, იმიტომ რომ ინტენსიურად მე მათ უკვე ვეღარ ვუყურებ. არ გადასცემს ალბათ და არც გადასცემდნენ, იმიტომ რომ ეს მოყვა, ეს იყო რეაგირება ინფოცხრეს სიუჟეტზე და რა თქმა უნდა ეს რომ მომხდარიყო და ამის აღიარება მოხდებოდა მაშინ რომ ინფოცხრის ჟურნალისტის საქციელზე ირეაგირა და ნუ ამის ფართოდ იმ დაბლოკ ასე ვთქვათ ბლოკადის ქვეშ მოქცეული მაყურებლისთვის ამის ის მოუწევდათ ასე ვთქვათ აღიარება და ეს რა თქმა უნდა არ გააკეთეს და ზუსტად იმას ვამბობ რომ აი ერთი რომ ფულის ხარჯვა პირდაპირ წყალში ჩაიყრება, ეს ბლოკადა თუ გაირღვა, ანუ ფულის ხარჯვას გულისხმობ 28 მილიონი ბიუჯეტიდან პირველ არხზე და ალბათ ერთი ალბათ ამდენივე რუსთავიორისთვის, ამდენივე იმედისთვის წარმოგიდგენია რამდენი მილიონის მობილიზება ხდება იმისათვის, რომ პროპაგანდის ველმა იარსებოს და არ იყოს მოქალაქე ინფორმირებული, რომ ალტერნატიული წყარო არ გაუჩნდეს. ანუ ეს მილიონები იხარჯება საინფორმაციო ბლოკადისთვის. რა თქმა უნდა, იხარჯება და ეს გავაგზავნე საუბარს. ეს ჩაიყრება წყალში. აი ამის წყალში ჩაყრა, წყალში ჩაყრის ამას თეფში და ეს თეფში არის მტერი. აი ამ ბლოკადის გამრღვევი. ბლოკადა თეფშზე გავაგზავნოთ ბელასას მინდა ვკითხო როგორც კი რეკლამიდან გამოვალთ, ეხლა კი რეკლამა. ჩვენ დავბრუნდით ეთერში და დღევანდელი კონსილიუმი არის იმ საზოგადო ჭირის შესახებ, რასაც ქვია, ესე იგი თეფშების დაყადაღება და საერთოდ ეს თეფშების პრობლემა. მე 21-ე საუკუნის პირველი ათწლეული გავიდა და ჩვენ აი ეს პრობლემებს საუბრობთ, რომელზეც ხვადასხვა ლასამ დასაწყისში თქვა, რომ თან სასაცილო და თან ტრაგიკული მოვლენა არის. და ტრაგიკული, როცა ტრაგიკომიკურ მდგომარეობაში ხარ, შენ თვითონ ეს ძალიან ტრაგიკულია სინამდვილეში, ხო? და ამას იუმორთან, ასე ვთქვათ, ნაკლებად აქვს. საზღვარი, მე ერთი მინდა კითხო. ლაშა, ვიტო შენ ხარ რეალურად, თოდე ესე ვთქვა, ყოველას გვიწევს ხოლმე ჩვენი ფუნქცია, ან წუჩი ხარ შენ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საზოგადოების წარმომადგენელი ამ სფეროსთან, ესე ვთქვა, დაკავშირებით და ნუ ჩახედული ხარ და ვთქვა, აკვალიანებ საზოგადოებას. თავის დროზე, როდესაც იყო რკინის ფარდა, როცა იყო, ესე ვთქვა, ჩამოფარებული, ჩვენ გვეხმარებოდა დასავლეთი, ვთქვა, იყო ამერიკის ხმა, გვახსოვს ამერიკის ხმა ვაშინგტონიდან, იყო თავისუფლება, ესე ესე ვთქვა, ეხლაც არის, ხო, ეს? რადიო თავისუფლება, ევროპის ხმა იყო და ასე შემდეგ, და ამას დიდი ამბავი ქონდა აბსოლუტურად. ეხლა ჩვენ ვართ რკინის ფარდის ნაფრეთებივით, ესე კიდია და ეხლა ვართ მდგომარეობაში, რომ საკუთარ იმას გვიხშობენ. ეხლა ეს ფლათ, ესე ვთქვა, არის ისო კომიკური და ტრაგიკული, ამას ვერ წარმოვიდგენთ, თუ ჩვენივე საკუთარ გადაცემ დამოუკიდებლობის მოპოვებიდან აგერამდე გავიდა და ჩვენ თვითონ ვახშობთ. მე მაინტერესებს ეხლა როგორია საერთაშორისო საზოგადოების დამოუკიდებლობა რეალურად? რამდენად ხედავენ ისინი ამ ჩვენს ამ მდგომარეობას და რამდენად ხედავენ საკუთარ როლს და არის თუ არა რეალური სურვილი დახმარებისა ამ სფეროში? და პირველ თავიდან ვიტყვიერთ ამას, რომ მათი რეაქცია თავდაპირველი იყო დაბნელობა, იმიტომ რომ იმდენად უჩვეულო და იმდენად დაუჯერებელი რამ არის დაყადაღება თეფშების ტელევიზიის, ისო დაიბნენ და ვერ გაიგეს, იმიტომ რომ ქონდა ჩვენ კონტაქტი და არა თუ უცხოელებით ქართული მედიაც კი დაიბნა მახსოვს ის რეაქციები, რომელიც ჩვენ შორის იყო, არ იყო ჩემი აზრით ის. კი, არ უჭირთ შეფუთვა. სწორი რეაქციები, იმიტომ რომ იქ რაღაც მოსყიდვა ყო ისეთი ტერმინებით ისკნეს და პროპაგანდა მიმუშავა, რომ ცოტა შეცვლა საზო, მაგრამ გამოფხიზდა მედია და ძალიან კაფეო მოთხოვნები ჩამოაყალიბა. თქოს რომ ჩვენ კატეგორიულად ვითხოვთ ყადაღა მოიხსნას, მოუთხოვეთ პროკურატურას, დაუბრუნდეს მის კუთვნილ ქონება მესაკუთრეს იმისათვის, რომ მან განახორციელოს თავისი საქმიანობა, რომელიც არის ლეგიტიმური, ლეგალური, არაფერი აქ კანონსაცემამდე არ არის.
მსგავსი პროცესები დაიწყება, დაიწყო, შემიძლია გითხრა თუ ცხოველებთან დაკავშირებითაც, იმიტომ რომ ისინი გაერკვევიან, რაში გაერკვევიან, გაერკვევიან, რომ კანონი არ დარღვეულა მედიის მხრიდან და ვერ შეიძლება დარღვე, არ შეიძლება დარღვეულიყო, ეგენი ძალიან სწრაფად გაერკვევიან იმაშიც, რომ კანონი სწორედ სახელმწიფო წარმომადგენლებმა დაარღვიეს, ძალიან სწრაფად გაერკვნენ უკვე და დაიწყო ეს პროცესი, რომ აქ საქმე გვაქვს არა კანონ დარღვევასთან მედიის მხრიდან, არამედ სიტყვის თავისუფლების შელახვასთან, ადამიანის უფლების და შელახვასთან, ინფორმაციის გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვებთან და ასე შემდეგ. და ბუნებრივია, რომ მიუხედავად იმისა, რომ ხა საარჩევნო პროცესია და ფოკუსით ერთი შეხედვით პირდაპირ ვითომ არჩევნებზე გადატანილი, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ მედია არის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი არჩევნების ნორმალური ჩატარებისა, თავისუფლად და დემოკრატიულად ჩატარებისა, ამიტომ აუცილებლად იქნება დაიძრება პროცესი, რომელიც ძალიან ძვირად დაუჯდება. ახლა პირდაპირ ვიძახი ამ რასაც ვამბობ, ვასიკო, დარწმუნებული ვარ, ძალიან ძვირად დაუჯდება ხელისუფლებასაც და სამწუხაროდ სახელმწიფოს დაუჯდება ძვირად, იმიტომ რომ ეს მოხდება ასე ვთქვათ სახელმწიფოსაც. ბაბათელა, შენობით დაიხრა. ეს არ არის უკუპლიმენტ. ჩვენ ახლა რამდენი წელია ვიცნობთ ეს ეგ ერთმანეთს ხო და თან ამ საქმესთან. მე რო გისვენან ბოლო პერიოდში ასეთი ვთქვათ ასეთ გაბრაზებული თუ შეიძლება ითქვას, ესე დარწმუნებული, შენ ყოველთვის ესე ვთქვათ ზომიერად და ეს ამით იყო შენი პოზიცია მნიშვნელოვანი და მე მარტელი ერთა შენი დარწმუნება ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმიტომ რომ არ შეიძლება სხვანაირად იყოს. ამ მდინარე დიდხანს ვერევლის აღმა შეუძლებელია 21 საუკუნეში კაცთებში წაართვა. მე დარწმუნებული ვარ კიდევ ერთხელ ვინმე თეფში კი არა, ინფორმაცია რაზე რა რა მინდა ანუ ინფორმაცია ინფორმაცია გითხრა ვასიკო, რომ ინფორმაციის წყარო აქ სხვადასხვა კომბინაციები, ეს არის მეასე ნაბიჯი, ასე ვთქვათ რა. თუ სახელმწიფო დაარიგებს, ისინი დაარე უცხოელები მონიტორინგს განახორციელებენ, რაღაც ეგეთი იდეები ჩდება, მაგრამ აქ არის ძალიან მარტივი ნაბიჯი გადასადგმელი რა. პირველი, ჩვენ ალბათ ნახავდი ხო როგორი გაერთიანება, როგორი სერიოზულად სერიოზული ხმა იყო ბოლოს მედიიდან, მათ შორის პარლამენტის წინ. ძალიან ბევრი ჩვენ არ ველოდით ორგანიზატორები, ვინც ვიყავით ამდენ ხალხს და ვხედავ, რომ კიდე უფრო მეტი ადამიანი შეიძლება, კიდე უფრო გაძლიერდეს ეს პოზიციები, კიდე უფრო ხმამაღლა ვთქვა ჩვენი სათქმელი. აქედან გამომდინარე მარტივად დგას საკითხი რა. პირველი ის, რომ მედია არ გაჩერდება და რამდენიც საჭიროა, ამას ერთი თვე დაჭირდება, ორი თვე თუ 100 თვე თუ 1000 წელი, მე ეს არ ვიცი, მაგრამ ვინმე თუ ფიქრობ, ჩვენ ახლა თარიღს არ ვსაზღვრავთ, ვარ ვამბობთ ესეთ რაღაცას, რომ ახლა ისეთი რამე მოხდა, რომ ჩვენ სხვა შანსი არ გვაქვს, თუ გვინდა რომ რაღაცა გადავრჩე, თუ გვინდა რომ ქვეყანა გამვითარდე, სამართლიანობა, უამრავი მიზეზი გვაქვს, ვარ ესე ბიჭნა. ეს არის მიჯნა ამას, ესე იგი, ესა წითელი წითელი ხაზი ხო უყვართ ხოლმე ჩვენ პოლიტიკოსებს წითელი, აი წითელი ხაზზე გადმოვიდა ჩემი აზრით ხელისუფლება, ამიტომ უნდა გადავიდეს უკან და დააბრუნოს, დააბრუნოს. ეხლა თუ რამე იდეები აქვს, რომ თვითონ ამან იმან, ეგ თვითონ მოიფიქრონ რა. მე მართალი გითხრა, არ ფიქრობ მაგათ მაგივრად. მე მაგათ მაგივრად ვამბობ ერთ რამეს, რომ კანონი რო დაარღვიეს და წაართვეს, ეხლა გაასწორონ და რაც უფრო მალე გაასწორებენ თავის შეცდომას, ხო პოლიტიკო სამართლებრივ და შემდეგ უკეთესია ყველასთვის, მათ შორის მაგათთვის პირველ რიგში, სხვა შორის იმ მოსამართლისთვის, იმ ხელი იმ მინისტრისთვის, იმ პრეზიდენტ ყველასთვის. ეხლა თუ უნდა იცინონ რამდენიც უნდა ამ სიტყვებზე თუ მოისმინეს ხანახან რაღაცებს, ხანახან ისმენ იცინონ, მაგრამ როგორ გაიცინებენ, მე ძალიან კარგად ვნახავ ამას. ამიტომ ვამბობთ ეს ძალიან მარტივ რაღაცას. ამ კვირაშიც არის დაგეგმილი აქციები, ძალიან ესეთი მკაფიო მძაფრი ხასიათის აქციები იქნება უცხოელებთან მიმართებაში. ეხლა მე გეტყვით ერთ რამეს რა. ინტერესი არის ძალიან დიდი. დინო გეჩაგრებათან ეს ინტერესი მაგრამ ხრიდან არის ძალიან დიდი. მათ ძალიან აინტერესებს რა ხდება. იმიტომ რომ ძალიან სერიოზული რაღაცები მოხდა მედიასთან დაკავშირებით. არა მარტო კმედითი იქნება მათი პოზიცია. მასქერიზი არის კმედითი. დარწმუნებული გონია რომ ჩვენ მივახციეთ რამეს. დრო უნდა უბრალოდ, ეხლა არის დროის პრობლემა რა. დროის პრობლემაა, თორე კმედითი იქნება. უკაცრავ შეიძლება ადამიანს ეთქვა რომ მას მეტი ზუსტად 1 წლის მეტი მოლოდინი ქონოდა ადამიანს, მე გეტყვი, მე მეტი მოლოდინი შეიძლება მქონოდა როგორც ერთ ქალაქს, რომ მეტი მიღწეული ყო, იმიტომ რომ მე
მეც შეძლოთ მიღწევთ, იმიტომ რომ მე მგონია რომ მეტი ბერკეტები აქვთ მათ ხელში და მათ გამოუყენებიათ ხოლმე ეს ბერკეტები და რა თუ არა ის რაც ყველაზე წმინდაა და რელიგია ხო დასავლეთისთვის დემოკრატია და ამერიკისთვის ორივესთვის დემოკრატია თუ აქ მე ის მეშენია თუ აქ ისინი 100%-ით არ განახორცა 100%-ით არ დაისავენ იმ პრინციპებს რომელსაც ისინი დეკლარირებენ ყოველთვის აქ მოხდება დიდი იმის გაცრუება ხშირად დიდი იმეთ გაცრუება მოხდება მათ მიმართ რასაკვირველია ჩვენ ძენზე ნახე პროცესი როგორია ერთხელ სულ ყველა ეს რა ვიცი პერიოდულად მახსენდება და მეც აღარ ვიტყვი. მაგრამ საქართველოს ის რომ და ის პროცესი მიდის, რაც ირანში მიდის. ირანში ხო სულიად გასაგებია რაც მიდის. და ჩვენ თვალს არ ვიცი ზუსტად ირანში რა მიდის, მაგრამ ზუსტად ვიცი საქართველოსში რა პროცესიც მიდის. ანუ რა გახსოვს ერთხელ ჰილარი კლინტონი რო იყო ჩამოსული? აი ირანში რაც მიდის ეს არის. ხო, კი. ჰილარი კლინტონი რომ იყო ჩამოსული და როდესაც ქართველებმა კითხვა დაუსვეს რომ როდის შევა თქვენი დღის წესრიგი თქვენს დღის წესრიგში ქართული დემოკრატიაო მან თქვა რომ მოდი ჯერ თქვენს დღის წესრიგში შევიდესო ქართული დემოკრატიისთვის ბრძოლაო და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებ და დაგეხმარებით და უკაცო ბაშის და აი რა მოიცადე ვის დღის წესრიგში უნდა შევიდეს უკაცო ლაშას დღის წესრიგში არის ჩვენ დღის წესრიგში არის და მე მოყვება მაგას არ დაუგვიანია არასდროს მე არ მახსოვს დაიწყეთ ბრძოლა გამჭვირვალება გამჭვირმენ ზოგი გვაკრიტიკებდა ჩვენი მეგობრები რომ რა გინდოდათ რა ღირდა რა რისთვის იყო საჭირო აი ის მაუწყებლობის დამფუძნებელთა გამჭვირვალება გინდოდა რა რა ვიცი ხედავდით რომ უკვე ამ ძალიან სამარცხინოდ მიგვაჩნდა რომ არ ვიცოდით ვინ გკვებავდა პროპაგანდით და გვინდოდა ვინ იყო კი ფორმალურად მაგრამ მაინც გავიგეთ ეხა უფრო ადვილი არ არის დავადგინო რომ ეს ის ადამიანია ვინც 700 მილიონს იღებს ხელისუფლებიდან ხო და იმას ვამბობ რომ როგორც კი ჩვენ ვიწყებთ სამართლიან ბრძოლას არასდროს არ მახსოვს არც ერთ кейს ვერ გამახსენებ ვერც ერთ кейს როცა არ იყო გამოხმაურება ეს არ არის საუბარი პოლიტიკურ ბრძოლაზე არ არის საუბარი იმაზე რომ გადადექი მიშა და გადმოდექი ჩვენ არ ვერთვებით მაგ ბრძოლაში მე არასოდეს არ ჩავერთვები მაგ ბრძოლაში მე ვერთვები უფლებებისთვის ბრძოლაში და ფოტორეპორტიორების საქმეში ჩავერთეთ ხო გადავდექით ჭკუიდან რასაც ქვია ინტენსიურად არ ვიცი 40 გრადუსი სიცხეში დავრბოდით სასტონებით მივიღეთ შედეგი მივიღეთ პირველი ხო გაგახსენეთ მერე კიდევ გაგახსენეთ მასკერი მივიღეთ შედეგი მივიღეთ იმიტომ რომ ჩვენ ბრძოლას სამწუხაროა რომ ჩვენი ხელისუფლება ჩვენს ხელისუფლებასთან პირდაპირ გზა მოჭრილი გვაქვს და მათთან ჩვენი გზა საერთაშორისო საზოგადოებაზე გადის, მაგრამ ეს გზა გადის. ეს უკვე ჩვენ დავინახეთ თვალსაჩინო. ერთი არის რომ მოგვიწევს ბევრი შრომა, მათთვის მტკიცება, დასაბუთება რომ ეს არ არის მოსყიდვა და ამიტომ ეს არ არის არჩევანი. აი სწორედ მე ვთქვი, მათთვის თქვენ ასე მარტო მტკიცებით, თქვენ კარგად იცნობთ. მათი მტკიცებით, უბრალოდ ისინი არაფერს არ დაიმტკიცებენ, არაფერს არ შეისმენენ და სწორედ აქ ხედავ საერთაშორისო საზოგადოებამ მე მგონი გარკვეულწილად მეტი ძალისხმევა უნდა გამოიჩინოს რომ მათ აიძულოს რომ დღის წესრიგში შეიტანოს. თავის დროს უკაცრავად ეწუთით. სამშთა კავშირი როცა გადასცემდა მაშინაც კი როდესაც აქ ბუზის გაფრენა ისმოდა სამშთა კავშირში ისინი ყველაფერს აკეთებდნენ რომ სამშთა კავშირი შეეტანა დღის წესრიგში და ჰელსინკი და ჩვენ გვახსოვს ახლა შენ უფრო ახალგაზრდა ხარ. მე ვამბობ რომ მათაც ეს დაბიჯები უნდა გადადგა და ეს მითი თანდათან მითი იმისა რომ ასე ვთქვათ აქ დემოკრატიაზე საუბარი უნდა დავთავდეს ეს წითელი ხაზები რაც ლაშა ვთქვა მნიშვნელოვანია და რატო იქ სადაც თეფშებს არტმევენ იქ ახლა ლაპარაკი მაღალ და მეორე კლასის მეცადინეობა ზოგი ლიბერალიზმი ლაპარაკობს ვასიკო შეგეკამათები არიტყვიან ისინი თუ ჩვენ არ ამოვიღეთ ხმა, თუ ჩვენ არ ჩავებით ინტენსიურ ბრძოლაში, თუ ჩვენ არ, რა ვიცი, გადავდექით ჭკუიდან, ისინი არ ამოიღებენ ხმას. ეს მაგას ნიშნავს, რომ თქვენი დემოკრატია მე ასე მესმის, შეიძლება არ ნიშნავს, მაგრამ მე ასე მესმის, რომ თქვენი დემოკრატია თქვენს დღის წესრიგში დადგეს და ჩვენ ყველაფერს გავეკეთებთ, რომ ეს წინ წავიდეს საქმე. ეს ნიშნავს, რომ ჯერ ჩვენ ეტყობა საკმარისი ძალისხმევა ჯერ ვერ გავწიეთ ამ თეფშებზე. რა იყო, სულ რამდენიმე აქცია იყო და დაგვეხმარებიან უნდა იყოს ჩვენი ბევრი დიდი არ იყო მასკერიზე დიდი იყო მაგრამ ნუ რაღაც არც ისეთი დიდი სუფთა მედია საშუალებების იყო ფოტორეპორტიორებზე ასეთივე ბრძოლა იყო მაგრამ უფრო კულისებში და უფრო კონფერენციებზე აი ამ დაბუძნებელთა გამჭვირვალებაზე ჩვენ როგორ უნდა მოვიგოთ ხმა ამაზე ვისაუბრებთ რეკლამის შემდეგ ეს რეკლამაა ჩვენთან ბიჭი არა
კონსილიუმი გრძელდება, კონსილიუმის წევრები არიან ბატონ ლაშათუღოში და ქალბატონ ნინო ზურიაშვილი. ჩვენ საუბრობთ იმ დაავადებაზე, რასაც ქვია, ასე ვთქვათ, თეფში, შეიძლება ითქვას, ის ტკივილი, თეფშომანია, თეფშის დევნა. თეფშის დევნა. საწუხაროდ, აი ესეთი დაავადება აღმოგვაჩნდა და 21-ეს ჩვენ თუ ყოველ შემთხვევაში ხელისუფლებას, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვაგვარებთ. ცენზურა ქვია, მაგრამ თეფშია ცენზურა. მაგრამ დღეს ხათაშორის ვფიქრობ, რომ ძალიან კარგია და კარგად ისმინება ის შემართება, რასაც ბატონ გლაშა და ქალბატონ ნინო ავლენდნენ და მათ ესე გვერდზე, ასე ვთქვათ, ბევრი ჩვენი მეგობარი. და ეს მინდა გითხოთ, ესე რაღაცნაირად ეს მაგონებს თქვენი შემართება, ეს პარტნიორების ისო გადავასხვაფერო თეფშიდან თეფშზე. ფაქტობრივად ესეთი ბრძოლაა, მე მგონი, დაწყებული. ესე არა, შარად, ესე იმიტომ თქვი, რომ ეს აღარ არის რაღაც დღეზე მიმართული. ესე იგი, ეს არის წითელი ხაზი, რომელიც საზოგადოება ვერ დათმობს, ესე ვთქვათ. ვერ დათმობს, ვასიო. ეს რა არის? ძალიან მარტივია რა. ჩვენ გვაქვს ჩვენი მორალური ვალდებულებები საზოგადოების წინაშე, ჩვენ ვართ ამ ქვეყნის მოქალაქეები. ძალიან ძნელია უყურო ესე და გვერდით დადგე, როდესაც ჩაგრავენ შენს კოლეგებს, როდესაც ჩაგრავენ შენს მოქალაქეებს, მათ ვისაც არ აქვთ შესაძლებლობა იბრძოლონ თავის უფლებებისთვის, ცხოვრობენ სადღაც რეგიონებში, სოფლებში და მათ არაძლევენ საშუალებას უყუროს მედიას. გაიგონ რა ხდება? გაიგონ რა ხდება? იცით, ეხა ამას რო იგებ მე, ეხა თქვენ ახსენეთ და დავაყენეთ პირველი თებში მაესტროსი ხანდაში, როგორი სიტუაციაც დაბერე მოდიოდა, აინტერესებდა, სოფლებდა, როგორი ინტერესია, იცი? და ეხა ამ მე მახსოვს ეხა ეს სიტუაცია რა. არ მაქვს მეუფლება ერთი ადამიანი. არა, რა თქმა უნდა, ეს არის თეფში ფუფუნება. იგივე სიტუაცია სხვათაშორის ეს მე მაგონებს გაზეთების პრობლემას მსგავსი. ეხლა გუშინწინ ლაპარაკობდი და ამაზეც დავიწყებთ დიჩხუბს. ციხეებში აკრძალულია გაზეთების შეტანა. ერთი ჩარჩოა, ერთი ჩარჩო. ამდენი ათასი, ათეულობით ათასი ადამიანია და უგზალავენ პატიმარს, წაიკითხოს გაზეთი. ხო, ერთი ჩარჩო, ეს არის დამოკიდებულება ვიღაცეების, მისი მოქალაქეების მიმართ, რომ არეგულიროს და ტვინები ურეცხონ და იცით რა, არ გამოვა. დღეს კითხულობდი იპოვეს ჩიპი, დღეს კითხულობდი, ხლა ალბათ გადასამოწმებელია, სადაც შესავლილი იყო ვისა აქვს თეფში, ვინ დადის გასტაშტუბრა და ასე შემდეგ. გურიადიუსმა გავცნა ეს ლაშვილის და ირაკლის და იამამალაძის ეს კონფერენციას საუბრობთ. ხო, რა თქმა უნდა, იქ იყო. ანუ თეფშებს რაც ნახეს, ხო, აღრიცხვა, რატო? იმიტომ რომ ვისაც ამათი ჭყუით, ვისაც აქვს თეფში, ესე იგი არაკეთილს აიმედოა. რა, არ შეიძლება ენდოს, ესე იგი ინფორმირებული ადამიანი მათთვის არ არის. რაღაცას მალავენ. რაღაცას მალავენ, მალავენ, რა თქმა უნდა, და არ შეიძლება ხა ვიღაცას თუ გონია, რომ თვითონ არის პროდასალური და ამიტომ ნებისმიერი გზით უნდა მოიგოს არჩევნები, მათ შორის იმ გზით, რომ ადამიანები სიბნელეში ამყოფონ, ეს არის პროდასალურობა, ეს არის რა ლიბერა ხა ახსენეთ, ხო, ლიბერალიზმი, რაღაც გაბერ ლიბერალიზმია, როდესაც ტელევიზიას ართმევ მის კუთვნილ ქონებას და თეფშებს საართმევ უყადაღებ, ეს არის ლიბერალიზმი. ეს ხო ყველაფერი ფარსი და ტყვილია რა. ამიტომ ვიმეორებ ერთ რამეს რა, ეს იზმები, რაღაცები, ყველაფერი გასაგები ან გაუგებარია, ეს სხვა თემა, ძალიან მარტივი საკითხია ვასიკო, და მე მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორო, რაც თქვით ბოლოს ჩვენ შეხვედრაზე, რომ არ გავჩერდებით, მოუწოდებთ მედიის წარმომადგენლებს კიდევ ერთხელ, რომ ვიმოქმედოთ და მედიამ დაიწყო მოქმედება, ასევე სხვაჩვენს ეს ითქვა, ადრე ნაკლებად იყო, მაგრამ ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი აღმოჩნდა რა, რომ ჩვენ შეხვედრაზე, პარლამენტის წინ შეკრებაზე, აქციაზე, ჩვენ ფიქრობდით, რომ იქნებოდით მარტო მედიის წარმომადგენლები ძირითადად. კი. გაისმა ზოგიერთ ეთერში, ზოგიერთ ტელევიზიაში, რომ იქნებ მოხვიდეთ და მედიას ხარ დაუჭიროთ, მაგრამ ეს იყო მხოლოდ ერთხელ. ძალიან ბევრი ადამიანი მოვიდა და ისინი მოდიოდნენ ჩვენთან და ძალიან ასე სერიოზულ სიტყვებს გვეუბნებიან. სერიოზულად ხარდამჭერს. ამიტომ მე მგონია, რომ დღეს ახლა დგას მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია ჩვენი ქვეყნისთვის. ამიტომ ღია არის ეს სიტუაცია იმ თვალსაზრისით, რომ თუ მოქალაქეებს უნდათ, რომ მედიის გვერდით დადგნენ, უნდა დადგნენ. თუ მოქალაქეები, პარტიები იქნება ეს, უპარტიოები იქნებიან, ჩემთვის ამას მნიშვნელობა არ აქვს.
ვისაც აინტერესებს, რომ მედია განვითარდეს ქვეყანაში, იმიტომ რომ ქვეყნის განვითარება მედიის განვითარების გარეშე წარმოუდგენელია. მათ შორის სოფლის მეურნეობისაც. მათ შორის, რა თქმა უნდა, ნებისმიერი რეფორმა, თუ მედია არ ვარგა, რეფორმა ვერ ჩატარდება ქვეყანაში, მით უმეტეს სერიოზულ და ღმარ. ამიტომ უნდა დავდგეთ ყველანი დღეს მედიის გვერდით. დაუჭიროთ ხარი და ყველან ყველანაირად უნდა გავაკეთოთ ის რომ მედიას ჩაგდება და ნინო მე მეკითხე ძალიან ესეთქა ძალიან მნიშვნელოვანია შემართული მედია ამ შემთხვევაში მე ვთქვი და კიდევ ერთი გავიმეორებ რა შემთხვევაში მედია გამოხატავს საზოგადოების სულისკვეთებას და ხომ არ არის ის დრო როდესაც აბსოლუტურ დასავლური სტანდარტებიდან გამომდინარე საზოგადოებამ რაიმე განყენებული პოლიტიკური მოთხოვნით კი არ გამოვიდეს თუმცა ესეც აბსოლუტურად ნორმალურია ეს აქცია და მიტინგი და ეს არის ეს დემოკრატია და როგორ ადვოკატირების ფორმა ჩვენი მთელი არსენალი გვაქვს. რაბინა გითხრა, ხომ არ არის ეს სისტემა, როდესაც უნდა გამოვიდეს საზოგადოება, ვისაც ეს აწუხებს და თქვას რომ ეს სირცხვილია თებშებს მომართვა. ეს არ შეიძლება, მე არ წაგართმევინებ თებს, უთხას ხელისუფლებას და დაიცვას და ამით დაიცვას არამხოლოდ თებში, არამედ დაიცვას საკუთარი უფლება და სხვა შეიძლება ეს არ შეთქვა ზამთრულო, როდესაც ტიპში იქნება ეს ნიშნავს ინფორმაციის გახსნას და მერე იქნება სოფლის ფეურნეობაც ჯანდაცვას განათლებაც და საჯარო დისკუსია გავიგებთ რა არის ის რასაც ბალავს ეს გველეშაპი რასაც უნდა რომ შეალაბაზოს და სხვანაირად გაჩვენოს ის სამთავიანი თუ ოთხთავიანი გველეშაპი ანუ საზოგადოებას რას ასეუნები და რისკები მიმართავთ? კი, არა, ჩვენ მოუწოდებთ მხარდაჭერისთვის, იმიტომ რომ როგორც ლაშამ თქვა, ნამდვილად ეს არის უკვე წითელი ხაზი, იმიტომ რომ ამის იქით აზრი ეკარგება ჩვენ საქმიანობას. ჩვენ ვეღარო ჩვენ კომბლეს როლში ყოფნას. ისე ხოლმე თქვენსაც არა, საზოგადოების ცხოვრება რას ეგვალება? კორეას, ხო? ძალიან სამარცხვინოა, კი, იმ კუთხით, როცა ადამიანს წყურია ალტერნატიული გზა ინფორმაციის და მას უკეტავენ, აი ამ საუკუნეში და ძალიან მინდა რომ თქვენს ეთერშიც გაიშალოს დისკუსია რაზე იცით დემოკრატია თუ უსაფრთხოება. ხო და როცა ერთ-ერთი ხელისუფლების ძალიან აქტიურმა ხარდამჭერი ადამიანი შევხვდა და მითხრა ნახე ერთი შენი ჟურნალისტური გამოძიებაო ძალიან საინტერესო იყო ძალიანო. მაგრამ საინტერესო მაგრამო რა მითხრა იცით? არა. მაგრამ არა მის შევია ისევ თაროზე იდოსო და მის შევია ისევ ხალხმა ვერ ნახოს, იმიტომ რომ მე მაინცო მომხრევარო უსაფრთხოებისო და არა დემოკრატიისო. და ჩვენი ხელისუფლება მართალია კრძალავს, აკრძალული აქვს თავისთვის, ასე ვთქვათ, დისკუსიაში შესვლა საზოგადოებასთან და ხალხთან და ოპოზიციასთან და მედიასთან და ექსპერტებთან და ყველასთან, მაგრამ მაინც ჟონავს იქიდან მათი სულისკვეთება. და რა არის იცით მათი სულისკვეთება, რომ ნაკლები დემოკრატია, მეტი უსაფრთხოება და აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. მათ გონიათ, რომ ეს მოიტანს უსაფრთხოებას. რამდენად ეს დემოკრატიული შეზღუდვა ქვეყნის უსაფრთხოებაზე მუშაობს? აი აქ არის გადასაწყვეტი და ამაზეც უნდა ვიპოვოთ პასუხი. ძალიან საინტერესო დემოკრატები არიან ჩვენთან, რომელიც ესე იგი ლაპარაკობენ, რომ ნაკლები დემოკრატია, მეტი უსაფრთხოება და ძალიან საინტერესო ლიბერალები არიან, რომლებიც ამა თუ იმ ფორმით, ესე იგი მხარს უჭერენ და უცხოთ ახლა შევამსუბუქოთ ჩვენი საუბარი. ძველად ესე იგი ვახსოვს ლეგენდები დადიოდა ხა ჩვენ ეს არ ყოლა ურთიერთობა ცხადდება რა ქურდი ზერო იყო ამათი ესე ვთქვათ საყვარელი პრიმას თუ მოწევდა და პამიდორს თუ შეწამდა ქურდი აღარ იყო და ხა ეს ხურებდა ლიბერალი რომელიც თებშების აკძალვას ამა თუ იმ ფორმით დაუჭერს ხარს არა ხარს ის არის ამის შემდეგ შეიძლება ეს ლიბერალი იყოს არა ის მე გეტყვი რა თქმა უნდა არ შეიძლება მაგრამ ვიცი არ გააპროტესტებს ის რა ლიბერალი მაგრამ ისინი თებშების კი არ კრძალავენ მოსყიდვას კრძალავენ მაგაშია საქმე ხო და მოსყიდვა რო არ არის ჩვენ ამას ამბობენ მაგრამ თებშებს კრძალავენ ეხლა ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ სინამდვილეში ეს არის ინფორმაცია ნინო რას აკეთებენ და როგორ აკეთებენ ზუსტად ინფორმაციე უკაცრავად რეკლამის შემდეგ ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ ვინ და როგორ კრძალავს დასაბამი ისე რომ წინადადებას ვიტყვი და ისე დავასრულებ. წინააღმდეგობის მოძრაობა მთელი ამ ბლოკადის, ასე ვთქვათ, დასაცავად ჩვენი მხრიდან ამის დასარღვევად. არა, ისინი იცავენ და ჩვენ მათ წინააღმდეგ ვიბრძვით. ეს წინააღმდეგობის მოძრაობა არის აბსოლუტურად დაგეგმილი და აღარ შეჩერდება. მაგრამ და თებშიდან თებს წინააღმდეგობის მოძრაობა. ნამდვილად ზუსტად მაგას დავუშვით. ეგა შეიძლება იყოს ტელევიზია.
Kosilovi dabrude etashi chven arts ise bevri dro dakvchada ragats tas shevajabuda ta ragats galkuli sakitkhvits uda tsabujrat. Ese ki chven saubrobdit rom im sababze ritats ese vtkvat qadagdeba chveshi tevshi da meunda gitkhrat rokha tu ginda ese vtkvat qadagi ese sababs qoltvis ipaudi magalitat khat singapurshi ari tevshi agzaluli agzaluli qore tsqisi jer kideba ik ramizezi momnakhes ik arujit da arts didat biznesis monakhva uchirda arts didat angarish valdebuleba arian ese unda tagzalaven საინტერესოდ არის თურქმენეთში ეს გურბატონი გურბანგულუ ბერდიმუჰამედოვმა თურქმენეთის პრეზიდენტმა აბრძანა იმ მოტივით რომ ახალი ციფრული ტექნოლოგიების შემოდის თურქმენეთში და რაღაც დროს ეს დრომოჭველი თებშია და აბეხლა სწრაფად ჩამოხსენეთ ეს ლუკაშენკო ბატონი ხსნის იმიტომ რომ ამახინჯებს ფასადებსო ესეთი სიტუაცია და ნუ ირანში თავის საბაბი აქვს რაღაცა რაპოვნი ახლა ისე ხوار ჩამოხსნიან და ახლა მე მგონია რომ დიდად გასხოდება ნინო ახლა შეიძლება დავიწყებთ ეს ქართული მიზეზი და ჩვენ რამდენად უნდა გადავყვეთ ამ მიზეზებს ესე ვთქვათ ამ მიზეზის კვლევას რა საბაბით კრძალავს საქართველოს ხელისუფლება ძალიან გასხოვდება თუ რაღაც ერთი ძირიდან ერთიზე დამყნობილები არიან ეს ყველა ესე ვთქვათ პრეზიდენტ პრემიერ მინისტრები ეს არის შიში ინფორმირებული მოქალაქის რომელიც საღად განსჯის საღიაზრის შიშია და იქაც არის და იქაც და ყველგან ებრძვიან იმას რომ არ კარგად სწორად არაწონ დაწონო და არ მიიღო სწორი გადაწყვეტილება მაშინ როდესაც მიხვალ საარჩევნო უბანთან ეს არის და რას დაკარგავს ხელისუფლება დაკარგავს ხმებს დაკარგავს ძალაუფლებას და აღმოჩნდება სადღაც სხვაგან ამის შიში აქვს უბრალოდ მას მე არ ვიცი დაკარგავს თუ არა მაგრამ შიში იმისი აქვს ზუსტად რომ აი ეს თეფში არის ინფორმირებული ბლოკადა რისთვისაც ვახსენე ეს ბლოკადა ეს არის ის რომ არ მოხდეს, არ დაიწყოს საჯარო დისკუსია, რომ მართვა ხელისუფლებისთვის იყოს ადვილი, ანუ ის, რომ აი დღეს მინდა და ხვალ პარლამენტი იქნება ქუთაისში. აი კაკო ბობოხიძე თქვა, აი ამ ახმა მხარი დაუჭირა და ემად მიაქვს უცე. ამაზე საჯარო დისკუსია არ უნდა გამართულიყო. ქუთაისლების აზრი მაინც არ უნდა გაეგოთ, როცა იძახიან, რომ ამას იმიტომ ვაკეთებთ, რომ ქუთაისში მეტი ხალხი დასაქმდეს და შემოსასვლელი რო იქიდან გააკეთეს წყალტუბოდან, იმიტომ რომ რაღაცა ხალხმა ისტორიაში რომ წაიკითხო პარლამენტარიო ნახავენ რომ ისთვის მოხდა ეგ სამოქალაქოვი პარლამენტის უცხო მიზნით გააკეთეს და არა დასაქმების მიზნით ეს პირველი ქვეყანა საქართველოს პარლამენტის კონტროლის პალატა და კიდე მსგავსი რაღაც ეს არის ეს რაღაცა მივიდა ესეთი კითხო პარლამენტი ახსენა ნინომ და ეს თებში პირდაპირ და არაპირდაპირ და მე ფიქრობ პირდაპირ ხომ არ არის დაკავშირებული თებშების დაყადაღება არჩევნების წარმოვასთან პრაქტიკულად გლობალურად და რამდენად სამართლიანია ესეთი ესე ვთქვა დახშული საინფორმაციო სივრცის პირობებში ჩატარებული არჩევნები. ხო არ არის ეს რომ არჩევნო დატოების მცდელობა. სწორედ ეგ არის პრობლემა რომ როდესაც შენ უზღუდა მოქალაქეს მიიღოს ინფორმაცია და თეფშის ყადაღა სხვანაირად ვერ შეფასდება და შეფასდება მხოლოდ ისე რომ მოქალაქეებს შეუშალეს მიიღოთ ალტერნატიული ინფორმაცია. ეხლა ეს არის სერიოზული პრობლემა არჩევნების, ასე ვთქვათ, ჯანსაღ გარემოში ჩატარების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ოდესაც მედია გარემო არ არის კარგი არჩევნების დროს, შესაბამისად ზოგადად გარემოს არჩევნო გარემოც არ არის კარგი. ეს ძიმეა რა პარტო კარგი. ეხლა ამიტომ არის არასწორი გადაწყვეტილება ერთი შეხედვით მე ცხადე ვეთანხმებ ნინოს რომ შიში არის საბაბი იმისა რომ არ გინდა ნახო მიზეზი და საბაბი სხვა მოძებნეს მიზეზი იმისა რომ არ გინდა თეფშები დამონტაჟდეს მაგრამ ეს მიზეზი ამ მიზეზზე უფრო სერიოზული არის ის რაზედაც ახლა ლაპარაკობთ, იმიტომ ზიანი იმ შემთხვევაში უფრო დიდი იქნება მათ შორის ხელისუფლებისთვის, ვიდრე ის ზიანი, რომელიც მათ ეს უთავშობა ძაბავს უფრო ვითარებას ეს. არა, ჯერთი ძაბავს. და ტემპერატურის სამთხოვებაზე რო იყოს საუბარი, იცით, ძალიან ესეთი როგორ გითხრათ არასერიოზული არგუმენტია, როდესაც ამბობენ, რომ მართო უნდა იმართოს მედია იმისათვის, რომ პრობლემა არ შეექმნას უსაფრთხოებას ქვეყნის. ქვეყნის უსაფრთხოება დგას არა მედიის მართვაზე, ინფორმაციის ნაკადების მართვაზე და ადამიანის ასე ვთქვათ, გამორეცხვაზე ტვინის, არამედ უსაფრთხოება დგას თანამედროვე ვითარებაში, მით უმეტეს ისეთ ქვეყანაში, როგორიც რა თქმა უნდა, ისეთ ქვეყანაში, როგორიც საქართველო, საქართველო გაგანია კომუნისტების დროს იყო ბევრი აზრები და რას აპარაკო გახსოვს, ხალხი დაცინოდა კომუნისტებს, ნუ ეხლა მე არ ვამბობ 37 წელს, როცა რაღაც საშინელებები ხდებოდა. ჯამში ეს რა სხვა საზოგადო კიდევ ვერ გაიგეს, აი თვითონ სხვა ახალგაზრდები არიან, სადღაც ისწავლეს, ისქნეს, ისქნეს, მაგრამ
უფრომ ხარის სტაბილურობა იქნება ქვეყანაში იმ პირობებში თუ იქნება ბევრი ალტერნატიული ტელევიზიები და ალტერნატიული აზრები და საჯარო დისკუსიები ყველა თემაზე. რა თქმა უნდა, ამიტომ ამბობ რომ თავის თავსაც აყენებენ ზიანს, როდესაც ესეთ აი თქვენ მაგალითები რაც მოიყვანეთ, ხო, აი რა ვიცი, თეფშებს რო ბეღურებივით რო ყრიან, ხო, სახურავებიდან რაღაც ეს გამახსენდა სხვა მაგალითებიც, ხო, არა ადეკვატური მოქმედებები, ზუსტად იგივე ეხლაც. ამიტომ შიში გასაგებია, მაგრამ უფრო მეტი საფრთხეები ელოდებათ იმათ, ვინც ეხლა ფიქრობს, რომ ეხლა აი მე რომ მივცე თებში რაღაც მოხდება, უფრო მეტი საფრთხე ელოდებათ რა, იმიტომ რომ პოლიტიკური განაჩენი იქნება. მეგონი ზამშლოვანია, რასაც ლაშაბუსი ხლა, იმიტომ რომ მართლაც ესეა ოდნავ ვისაც გამოცდილება და ჩვენ არა გვაქვს თავის მოტყუების უფლება, რომ ვისაუბროთ, რომ იცი რა კარგი, ესე რა კარგი უსაფრთხოება იქნება, თუ ჩვენ ტელევიზორს არ შევხედავთ და თებს არ შევხედავთ, იმიტომ რომ ეს არის ქვაბში წნევის, ასე ვთქვათ, გაზრდა და არ შეიძლება ამ ცეცხლთან ნინო, აი ორი სიტყვით უნდა მე თქვა, რომ ეს საარჩევნო გარემოზია, ხომ დამიზნებული ეს ყველა? რა თქმა უნდა, და საარჩევნო გარემო შეიძლება საბოლოო ჯამში, საარჩევნო გარემოზია და საბოლოო ჯამში ხელისუფლების შენარჩუნებაზეა და ძალიან ბევრი მეც ცოტა გაოგნებული ვარ, ძალიან საინტერესო იქნებოდა ხელისუფლების წარმომადგენლებთან ამ საკითხზე საჯარო დისკუსიები. აი თუნდაც ის რომ რაც მე ინფოცხრასაც უკეთებენ, თუნდაც პარლამენტის გადატარა, აი თუნდაც ძალიან არაპოპულარული სასაცილო ნაბიჯების გადათქმა, თუ ხელისუფლების შენარჩუნება უნდა, იქნება ისე ინარჩუნებს ცოტა უფრო ჭკვიანური ნაბიჯები. იქნება ჭკვიანური ნაბიჯებიც სულა რაღაცა უფრო სწორია, უფრო კაი არ იქნება და დეფიციტია როგორ ჩანს. არ უნდა იყოს დეფიციტი, რა, გაოგნებული ვარ და აღარ გაუჭირდებოდა ამ ბოლო-ბოლო ჩამოყალიბდა ორი პოზიცია პოლიტიკური. დიახ, დაამთავრე და დიდი ფართო კონკურენციაც არ არის და შე რა ისეთი, ასე ვთქვათ, შეეძლო მას რაღაცა რესურსი ქონდა მსგავსი იდიოტური ნაბიჯები რომ არ გადაეტა ხელისუფლებას. ალბათ შეიძლება იდეა, მაგრამ მე ხა სასახად ვერაფრის მტკიცებას ვერ დავიწყებ, იმიტომ რომ ხელში რეიტინგები არ მიჭირავს, მაგრამ ფიქრობ რომ ესეთი ქმედებები გაუარესებია. ნუ უკაცრავად, მაგრამ უნდა გავიდეთ, მე მგონია რომ ყოველ შემთხვევაში ჩვენ დავინახეთ ის, ვიბჟელეთ იმაზე, რაც პრობლემა გვაქვს და მე მინდა ეს პრობლემაზე ბჟელობა დავასრულო და სწორედ იმით რაც ლაშამ თქვა, რომ სიამდვილეში ეს არის არა სტაბილურობის, ეს უთებშობა და ვთქვათ, ესე იგი დაჭერა, არამედ პირიქით ტემპერატურის აწევის. ჩვენი პრეზიდენტი არ არის ხოლმე მიდრეკილი, რომ მაინც და მაინც სხვას დაუჯეროს, ამიტომ მე მეც ვიტოვებ და ფეისბუქში სწორედ ესეთ ვიდეო გავრცელდა, რომ ეს არის ვიდეო, რომელიც აუცილებლად უნდა ნახოს მიშამო და სადაც თვითონ მიხელ სააკაშვილი საუბრობს და მე მინდა აიბით დავასრულო, დღევანდელი კონსულტი დასრულდა, ჩვენ შევხვდებით 8 საათზე, ახლა კი მოусმინოთ მიხელ სააკაშვილს, რომელმაც უნდა მოусმინოს საკუთარ თავს. თავრომონ გადაწყვიტა ღიად ოფიციალურად დაგვიპირისპიროს სამართალდამცავი ორგანოები და შეარაღებული რაზმი. მე მოუხმობ პრეზიდენტ შევარნაძეს გონიერებისკენ და მე მინდა უთხრა მას, თქვენ ბატონო პრეზიდენტო, დაკარგეთ საქართველოს 1/13. ახლა თქვენ აპირებთ თქვენი სკამის შესანარჩუნებლად. იმის რაც დაგჭა, იმის აფეთქებას და საბოლოოდ განადგურებას. არ ღირს თქვენი სკამი იმათ, რომ ამ სკამს გადააყოლოთ საქართველოს სამოქალაქო მშვიდობა, ერთაშორის ნორმალური ურთიერთობა და თითოეული ქვეყნის თითოეული მოქალაქის მომავალი.